მამა, მოგვიყევი რატო შევიკრიბეთ დღეს აქ? გეტყვით. მოკლედ, შენ ჩამოსვლას ველოდებოდი და რადგან ყველა აქ ვართ, მინდა გითხრათ. კატია ჩვენთან იცხოვრებს. ვერ გავიგე? ხო. რა ხო? ცოლი მყავს ბაბუ? რა მაგარია? სესილი. შოკში ვარ. ანუ აი სადღაც გაცნობილი ქალი მოყავს ჩვენთან სახლში? იქ სადაც დედაჩემი ცხოვრობდა. იქ მოყავს ეს ქალი? ესმის ქართული. არ მაინტერესებს. ნინუცა. დაწყნარდე, დაწყნარდე. როგორ უნდა დავწყნარდე, მამა, გამაგებინე. საერთოდ აღარ გვცემ პატივს? პირველ რიგში შენგან ვითხოვ პატივის ცემას. შენგან. რა საინტერესოა. რომელ პატივისცემაზე მელაპარაკები? ნინუცა, შენ კარგად იცი, რაღაცას რომ გადავწყვეტ, ეგრეც იქნება და მე და შენ კიდევ ერთხელ გვექნება ამ თემაზე საუბარი. გესმის? ხო, ნუ იმედია ამასთან არა.